პირველი, მაგალითად, შემოყავთ ძაღლი სახლში, ლეკვია და იგრევენ მთელ სახლს უთმობენ. კატასტროფა. მართლა? რა არ შეიძლება რომ ლეკვი ეს გაუშვა და სადაც უნდა ირბინოს და ყველა ოთახი მისი, ეს არ შეიძლება. აჰა. მაგის ვიდეო მიდევს კახას სკოლის Facebook-ზეც და ნუ YouTube-ზე უფრო მარტივია. ლეკვის პირველი ნაბიჯები სახლში. ესე ქვია ჩემს ვიდეოს, ნახეთ და გაითვალისწინეთ. შემდეგი მომენტი, ანუ საკვები, მაგალითად, საკვები, როდესაც ურევენ საკვებს, ან სახლის რაღაცებს აჭმევენ, იქ ომბალოს აჭმევენ თუ რა ვიცი, რაღაცებს ურევენ ხოლმე და ეს არ არის სწორი. არც ერთ ეტაპზე. არა, არა, არა. ძაღლს ანუ ესე ნედლი ნატურალური კვება უნდა აჭამო, ან მშრალი კვება და ეხლა ის რო აჭამო, უნდა იცოდე ძალიან კარგად, ნუტრიციონოლოგი უნდა იყო, რომ კარგად შეუდგინო რა და ეხლა მაგის ეგეთი ნუტრიციონოლოგი საქართველოში არ ყავს, ვინც ამბობს რომ ვარო, ის არ არის ჩემი შეხედულებით რა. უხეშად ვამბობ თუ რბილად, ეს არის რეალობა. და რაც შეეხება ანუ ტუნას ცოტას რო ვუდებ ხოლმე ცოტა ბანანი არა. ანუ აი კვების რაციონში არა და თუ 1000 ერთხელ წაახალისე, ხო? ხო.